უშენ პოლონეთის დამოუკიდებლობის 100 წლის იუბილესადმე მიზნული კონცერტიც გამართა, რომელსაც საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის საგამოფენო დარბაზმა უმასპინძლა. სპეციალურად ამ კონცერტისთვის შემოვიდა ცნობილი პოლონელი კომპოზიტორი, დირიჟორი და პიანისტი კამილ ურბანსკი. კონცერტის ფარგლებში მუსიკალური კონკურსის კონსტანტინე გორსკის კვალდაკვალ გამარჯვებულები გამოავლინეს. We are very proud. საქართველოს და პოლონეთს ძალიან კარგი ურთიერთობა აქვს. 100 წლის იუბილესთან დაკავშირებით ძალიან ბევრი კარგი ამბავი მოხდა. გაიხსნა ინსტიტუტი, საჯარო ბიბლიოთეკაში არსებობს პოლონეთის განყოფილება. ჩატარდა კონცერტი კონსერვატორიის დიდ დარბაზში, სადაც ქართველმა ხელოვანებმა მიიღეს მონაწილეობა, რაც კიდე უფრო გვაახლოვებს ერთმანეთთან. ძალიან ახლობელი და მოძმე ერია პოლონელები და კულტურული ურთიერთობაც ძალიან ღრმა გვაქვს პოლონეთთან. და ეს კიდევ ერთხელ მტკიცდება იმით, რომ მე დღეს ვასრულებდი კონსტანტინ გორსკის ნაწარმოებებს, რომელიც არის პოლონელი კომპოზიტორი.